შესაძლო შემცველებზე უბრალოდ ვერაფერს გეტყვით. Მე ამაზე არავისთან არ მიმსჯელია, არც სხვას უმსჯელია ჩემთან და არც იქნებოდა სწორი და არც იყო სწორი, იმიტომ რომ სამივე ჩვენი კოლეგა მუშაობდა თავის თანამდებობაზე. ბატონო ვიქტორი ახლა აქ უნდა იდგეს, ამ დელეგაციის შემადგენლობაში იყო, რომ სამწუხაროდ უარი თქვა წამოსვლაზე. Მე მინდა გითხრათ, რომ სამივე მათგანი იყო ძალიან კარგი კომიტეტის თავმჯდომარე, კარგად უძღვებოდნენ თავიანთ საქმეს და მე ვისურვებდი, რომ ისინი დარჩენილიყვნენ თავიანთ თანამდებობებზე. Მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, რომ პარლამენტი არ არის მთავრობა. Იმ აზრით, რომ პარლამენტი არ არის ყოველთვის ერთი პოლიტიკური ძალის ან ერთი კოალიციის წარმომადგენლების ასპარეზი. Მთავრობაში კი ერთი პარტიის ან ერთი კოალიციის წევრები არიან თანამდებობებზე, მაშინ როდესაც პარლამენტში თანამდებობები არ არის დაკავშირებული ადამიანების პოლიტიკურ შეხედულებებთან ყველა. აი მაგალითად ვიცე-სპიკერის შემთხვევაში ჩანაწერი ჩვენს კანონმდებლობაში სრულიად კაფეოა, თუ როდის შეიძლება ოპოზიციას ყავდეს თავისი ვიცე-სპიკერი და ამიტომ იყო რომ ზურაბაბაშიძის გამოწვევა მოხდა უმრავლესობის მიერ, ამითი პრაქტიკულად შესრულდა რეგლამენტის მოთხოვნა და ეს არ იყო არანაირი რეპრესიული ღონისძიება. რაც შეეხება კომიტეტის თავმჯდომარეებს, მათი გადაყენების თაობაზე არანაირი სერიოზული მსჯელობა არ გამართულ არც პოლიტსაბჭოზე, არც უმრავლესობის შიგნით. Იყო გარკვეული კითხვები, მოსაზრებები, მაგრამ კიდევ იმერ არანაირი სერიოზული მსჯელობა ამაზე არ გამართულა და ამ მსჯელობებში ისე მოთელვით მსჯელობებში მესთა ძალიან ბევრი, უმრავლესობის ძალიან ბევრი წარმომადგენელი თვლიდა, რომ ჩვენ ასე არ უნდა დაგვესვა საკითხი, რომ ისინი წასულიყვნენ თანამდებობებიდან, იმიტომ რომ კომიტეტის თავმჯდომარის საქმიანობა იზომება მისი ქმედების და საქმის კავკარგიანობით და არა პოლიტიკური გუთულებით. მაგრამ როგორც ჩანს კოლეგებმა მიიღეს სხვა გადაწყვეტილება, შესაძლოა ასეთ შემთხვევაში მათი პოლიტიკური საქმიანობა უფრო თავისუფალი და უფრო ეფექტური იყოს. მე მათ წარმატებებს ვუსურვებ იმ ასპარეზზე, სადაც მეტ ენერგიას დახარჯავენ. ისინი ჩებიან პარლამენტში და მე პირადად ვაგრძელებ მათთან ისეთივე ურთიერთობას, რაც ჰქონდა წლების განმავლობაში.